გამარჯობათ. Hey, GeoGamer 1080p-ია თქვენთან. Intro გავუშვი თუ შეიძლება. იმედია თქვენი კვირა ნორმალურად მიმდინარეობს. დაიწყოს Steam-ზე Halloween sale-ები. ხო, გილოცავთ Halloween-ს. თუმცა ქართველები Halloween-ს ხო არ აღნიშნავთ. რას აღნიშნავთ ჩვენ? ხო. წინასწარ გილოცავთ ჭიაკოგონობას. მიუხედავად იმისა, რომ Halloween-ს არ აღნიშნავთ, ასეთი იდეა მომივიდა თავში, რომ ბავშვობაში რისის ყველაზე ძალიან მეშინოდა, ის გამეხსენებინა და მასზე რა თქმა უნდა ვიდეო გადამეღო. რა მაგარი იდეაა დათო ხო? არა. მოკლედ პატარა backstory-მ ყველას თუ არა უმეტესობას მაინც პატარაობაში შემორჩენილი ჰქონდა ჩვენ ოჯახებს. კასტის პლეიერები, რომელსაც უბრალოდ ტელევიზორში შეერთებდი და კასტად ჩადებდი ჩაუბრალოდ. როგორც DVD პლეიერი მუშაობს, ისე მუშაობდა მოკლედ. მეწერა ძალიან ბევრი მულტფილმი, მაშინ ყავდა ახლობით 2-3 წლის. უყურებდი ნუპაგაძის, ბანანები იყო ესეთი სერიალი, კოჯრის ტყის სიზმრები, წუნა და წრუწუნა, ფასკუნჯი და რაღაც ეგეთ მულტფილმებს მოკლედ უყურებდი. ამ მულტფილმების კრებულში ერთი იყო ისეთი მულტფილმი, რომელიც ყოველთვის მაშინებდა, ყოველთვის. ახლაც კი ისეთი გრძნობა აქვს, თითქოს გავამიხტებიან და არ ვიცი შემჭამენ რაღაც. მულტფილმი თვითონ არის 1974 წელს შექმნილი და ქართველი ანიმატორები ყოველთვის გამოირჩეოდნენ რაღაც მახინჯი არსებების შექმნით. როგორც თქვი, ახლაც ისეთი რაღაც უცნაური გრძნობები მეუფლება, როცა ამ მულტფილმს უყურებ. თქვენთვანაც გაიგებთ, რამდენიმე წუთში რაზე ვსაუბრობ. მულტფილმი იწყება კადრით, სადაც ბიჭი იღვიძებს ხის ქვეშ და ცდილობს სიმღერას, რაც არ გამოსდის. ისეთი უცნაური ჯერ არაფერი არაა, მაგრამ მენდეთ და გააგრძელეთ უბრალოდ ყურება. მუჭა ნახევარის მოტივზე ყოფილა. მუჭა ნახევარის დედას მოკლედ როგორც მე მივხვდი, ჩვენი გმირი მოგზაურობს სხვადასხვა კუთხეებში და თან მღერის. შემდეგ რაც მოხდება, დაგშოკავთ. მოარიდეთ ბავშვები, ორსულები და რაც მთავარია, ორსული ბავშვები ეკრანებს. მოპატიეთ, პროვოკატორი ჩამისახდა უცებ, თავი ვეღარ შევიკავე, ვერ დაგპირდებით რომ აღარ განმეორდება. აქ კი ჩვენი გმირი, მოდი სახელი დავარქვათ ცალხაზე, პირველ დაბრკოლებას შეხვდა. აბა ერთი კიდე ვიმღერე, როგორ ამღეროდი? ასე უნდა სიმღერა. ვიცი ახლა ეს ნორმალურად გესმით და დიდ შეშს თქვენში არ იწვევს, მაგრამ როცა პატარა ვიყავი, ეს ჩემთვის ჟღერდა, სადღაც აი ესე. ასე უნდა სიმღერა. და შენ თუ გონია რომ მარტო ამ მომენტს მეშინოდა, ძალიან ცდები. რა ხდება შემდეგში? ცალხაზ დასცინის, გაქცევა უნდა, მაგრამ ეს მიდის ახლოს, იჭერს და წყალში ათრევს. არ ვიცი მან ცალხას წყალში რა გაუკეთა, მაგრამ რო ამოცურეს, ერთ და იგივენაირად დაიწყეს სიმღერა. იმის შემდეგ რაც მომღერალმა ვეშაპმა დაალაიქა ჩვენი ცალხაზე, იგი გაეშურა ფათერაკებით აღსავსე თავგადასავლების საძიებლად. ბევრი არა, ცოტა არა, იგი მიადგა ეკლესია, ხო? ხო, ეკლესია.
აი გაჩვენე იმერეგირო ასე შემზიზდა სიმღერა. შემდეგი სცენიდან კი სწორედ წინაწყვეტი იწყება, რომელსაც ყველაზე ძალიან მეშინოდა პატარაობაში. მიუხედავად პირველი გაფრთხილებისა, ცალხაზმა მაინც გააგრძელა თავისებურად სიმღერა, რამაც განარისხა ეს Can't Face და Insomnia ამკიდა ადრეული ასაკიდან. და ისიც, ჩემ ბავშვობის დროინდელი კიბო, ვფიქრობ ამის გამო არ ასეთი დეფექტიანი. შეიძლება ახლა ეს თქვენ გესმით ნორმალურად მაგრამ იმ დროისთვის მე ესმესმოდა როგორც ეს სცენაში ცალხაზე პაულობს კარიბჭეს, რომელსაც დაროჯობს ერთი კაცი. Ay, cena de patare. Se famgeri khata. Femnairo. No, adila no. Nana della da. Na delo.
ასე მთავრდება ცალხაზის ისტორია. თქვენ კი უყურებდით clickbait 10 წუთიანი YouTube revenue-ს. მადლობა რომ ბოლომდე უყურებთ, მადლობა რომ ხარს მიჭერთ. სტიმულს მაძლევს იმისთვის რომ უფრო მეტი რამე ვცადო და უფრო გაგამხიარულოთ და ამავდროულად დრო მოვკლამეთ. დააკომენტარეთ რას ფიქრობთ ამ ვიდეოს და ზოგადად ამ მულტფილმის შესახებ და მხოლოდ ამ ვიდეოსთვის თუ თქვენ დატოვებთ ლაიქს, თქვენ მიიღებთ 2 ბომბ დამჩენს.